საშუალება არ მაქვს, რომ თანხა გადავეხადო, ჩემი თანხით გავაკეთო ოპერაცია. ბექას სჭირდება ფეხის ოპერაცია. ოთხ გზით ჩარევა მუხლზე და ორივე ფეხის მუხლზე და მეჩი. ამას სჭირდება დიდი თანხა, თურქეთში ოპერაცია და თანხა სჭირდება, რომელიც ჩვენ არ გაგვაჩნია. დღენაკლი დაიბადა. 8 თვიანი იყო. ერთი თვე საავადმყოფოში ვიყავით. მის მერე სულ ექიმებში. 5 წლის იყო, ორი ოპერაცია, ორი ოპერაცია გაუკეთდა ორივე ფეხზე. ტერფის და მაღლა სახსარის ლიტლის ფორმა აქვს დაჭიმულობა. წლები რო ემატება, მერე რა იქნება, არ ვიცი უკვე. თვითონაც უნდა ყველგან მუშაობა, უნდა სხვა ახალგაზრდები, როგორც სხვები დადიან ყოველთვის, თვითონაც უნდა რომ ისე იყოს. სამსახური უნდა, სადაც ხელი ეშლება. ძალიან ბევრჯერ, რა ვიცი, ძალიან ბევრ რამეში უშლის ხელს, რო ვერ დადის. წინასწარ ვგიხდით მადლობას ყველას გულისხმიერებისთვის. თითოეული თეთრი ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ბექასთვის, რომ ბექამ ოპერაცია გაიკეთოს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..